ზღვაში არსებობს ცხოველი, რომლის მხოლოდ დანახვა ადამიანს უსაზღვრო ბედნიერებით ავსებს. აუხსნელ სიხარულს განიცდიან. უნდათ რომ სულ გაიღიმონ, უნდათ რომ აი იმღერონ, რაღაც დატრიალდნენ ერთ ადგილზე. ადამიანი კი უმოწყალოდ ანადგურებს მის სამყოფელს. ერთ-ერთი მაჩვენებელი ზღვის ეკოსისტემების, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობისა და მისი კარგი მდგომარეობისა, სწორედ დელფინების რაოდენობა გახლავთ. თუ არ არის დელფინი, ნუ იქ რაღაცა ხდება. ეკოლოგია. თემა, რომელზეც ჩვენს საუკუნეში აღარ ხუმრობენ. და სწორედ ადამიანს შეუძლია შეაჩეროს ეს გადაშენება თუ არა და სხვა შემთხვევაში ეს გადაშენება ადამიანისთვისაც კარგად არ გამთავრდება. ირმა ჩუბინიძის ფილმის დელფინი საქართველოში იზამთრებს პრემიერა ორშაბათს 19:30 წუთზე ტელებლოკში პირველზე.